თემა მაინტერესებდა განსაკუთრებით როდესაც ჩრდილოეთ კავკასიაში ეთნიკური იდენტობების ჩამოყალიბების ისტორიით ვიყავი დაინტერესებული და ძალიან დამაინტერესა რუსეთის და ცარისტული რუსეთის და მერე საბჭოთა კავშირის პოლიტიკის გავლენამ სახელმწიფო პოლიტიკის გავლენამ ამ ეთნიკური საზღვრების ჩამოყალიბებაში, იდენტურობის საზღვრების ჩამოყალიბებაში ჩრდილოეთ კავკასიაში და ძალიან მაინტერესებდა კერძოდ აი საბუნებისმეტყველო მეცნიერები, საბუნებისმეტყველო კი არა, სოციალური მეცნიერებები, რომლებიც მე-19 საუკუნის ბოლოდან ყალიბდება რუსეთში, გეოგრაფია, ეთნოგრაფია, ფოლკლორისტიკა, ლინგვისტიკა ასე შემდეგ და მისი ინსტრუმენტალიზაცია იმპერიული და კოლონიური სახელმწიფოს მიერ და აგრეთვე საბჭოთა ეროვნულ პოლიტიკაში რაოს თამაშებდა ეს ინსტრუმენტები და ძალიან დიდი ლიტერატურა არსებობს რაც შეეხება დასავლურ კოლონიალიზმს და კოლონიურ იმპერიებს, კლასიკურ კოლონიურ იმპერიებს, ბრიტანულს, ფრანგულს, ნიდერლანდულს, ბელგიურს, სხვათა შორის, იმიტომ ბელგიას ბევრი კოლონია არ ჰქონია, მაგრამ ჰქონდა სამი, დაახლოებით სამი კოლონია, რომელიც დღეს წარმოადგენს სამ დამოუკიდებელ ქვეყანას, ესე იგი დღევანდელი კონგო, კინშასა, ბურუნდი და რუანდა, სადაც ძალიან საინტერესოა ბელგიური კოლონიალიზმი, იმიტომ ბევრი ამი აიხსნება იქაური ეთნოსების ჩამოყალიბების ისტორიაში ამ ბელგიური კოლონიური მიდგომით და იგივე რუანდის გენოციდით. სადაც ძალიან ბევრი ხსნის იმ გავლენით, რაც კოლონიალიზმის დროს ჩაისახა იმ ქვეყანაში. ხო და აი ამ უფრო შეიძლება უფრო მარგინალურად კიდე ესპანეთი და პორტუგალია, მაგრამ ეს სხვა ტიპის კოლონიური იმპერიები იყო უფრო, რომლებიც ბევრად უფრო შერეულ კეოლიზაციას დაში გადაიზარდა და ის ქვეყნები, მათი ყოფილი კოლონიები, რომელმაც დამოუკიდებლობა გამოაცხადეს, ფაქტიურად გამოაცხადეს დამოუკიდებლობა იბერიის ნახევარკუნძულიდან წასული ხალხის შთამომავლობა, რომლებიც ნაწილობრივ შეერიდნენ ადგილობრივ მოსახლეობას თუ აფრიკიდან გახიზნულ და ჩაყვანილ მონების, განთავისუფლებული მონების ნაწილს და ეს სხვა ტიპის კოლონიალიზმია, მაგრამ ის მაინც არსებობდა. ხო და ნუ აი რუსეთში, რუსეთზე ესეთი ტიპის ლიტერატურა არ იყო ადრე, არ არსებობდა ბევრი რამის გამო, ჯერეთ იმიტომ რომ რუსული და საბჭოთა ისტორიოგრაფია რა თქმა უნდა იმ ფაქტს უარყოფდა, რომ მართალია ცარისტული რუსეთი იყო ცუდი სახელმწიფო, ჩაგრული სახელმწიფო, მაგრამ იმას მაინც არ აღიარებდნენ, რომ ის იყო კოლონიური სახელმწიფო. საბჭოთა ისტორიოგრაფიაშიც დომინირებდა შემდეგი მიდგომა, რომ ესე იგი რუსეთის იმპერიასთან ეს სხვადასხვა ერები მეტნაკლებად ნებაყოფლობით შეერთდნენ, ისინი მიისწრაფოდნენ, რაღაცნაირად მიისწრაფოდნენ რუსეთთან შეერთებისკენ და ნუ ამ თავი რომ გადაერჩინათ ვთქვათ სხვადამ პრობლემისგან, რომლებიც ბევრად უფრო უარესები იყვნენ, იგივე ვთქვათ ოსმალეთის იმპერია თუ სპარსეთი იქნებოდა თუ ასე შემდეგ და მათი მიერთება რუსეთის, ესე იგი ცარისტულ რუსეთთან იყო მაინც პოზიტიური მოვლენა მათ ისტორიაში, იმიტომ ის ფიქრობდნენ, რომ ეს რუსეთის იმპერია იყო უფრო პროგრესული ვიდრე თქვა ოსმალეთის იმპერია თუ სპარსეთის იმპერია და საბოლოოდ ის ფაქტი, რომ ისინი შეუერთდნენ რუსეთის იმპერიას და მერე ეს ყველაფერი დიდი ოქტომბრის სოციალისტური რევოლუციით დასრულდა, დაგვირგვინდა. ეს მაინც ესე იგი შორეულ დიდ მანძილზე თუ კი გადავავლებთ თვალს ისტორიას, ესე იგი ეს მაინც დადებით მოვლენას უნდა აღქმულიყო და თან რადგან იმპერია ფაქტიურად იმ საზღვრებში შენარჩუნდა, საბჭოთა კავშირი ფაქტიურად იმ საზღვრებში დარჩა, რაც იყო რუსეთის იმპერია, ნუ მეტნაკლებით ცნობებით, ეს ფაქტი, რომ ის კოლონიურ ბუნებას ხას არ უსვამდნენ და პირიქით მალავდნენ, ალბათ გასაგებია, იმიტომ რომ მე ეს საკითხი ვარ დამდგარი იყო საბჭოთა კავშირში, რომ იყო საბჭოთა კავშირში რაღაცა კოლონიალიზმის ნიშნები. ამიტომ უარყოფდა სრულიად საბჭოთა ისტორიოგრაფია ამას
საკუთარი ისტორიოგრაფია თქვენი თვითონ იყო ძალიან პოლიტიზირებული, განსაკუთრებით კონსერვატიული ის გახდა სტალინის პერიოდიდან, ნუ დასაწყისში, სულ დასაწყისში საღაც ოქტომბრის რევოლუციის მერე იყო რამოდენიმე წელიწადი, როცა რაღაც შედარებით დიდი თავისუფლება იყო და ყველა ტიპის ლიტერატურა ქვეყნდებოდა. მაგალითად შეგახსენებთ იმას, რომ სტალინის ცნობილი ტექსტი, რომელიც მან დაწერა 1913 წელს, ეროვნული საკითხი, მარქსიზმი და ეროვნული საკითხი, ეს არის ტექსტი, რომელიც ლენინმა შეუკვეთა სტალინს, ახალგაზრდა 1912 წელს გაიცნო ლენინმა სტალინი და ეროვნულ საკითხზე ჰქონდათ მათ საუბარი, ნაციონალურ საკითხზე, როგორ უნდა ყოფილიყო ნაციონალური საკითხის მოგვარება მომავალ, ესე იგი, როდესაც ბოლშევიკები გაიმარჯვებდნენ, რას ფიქრობდა ის, საკმაოდ მოეწონა, ესე იგი, შთაბეჭდილება დატოვა სტალინმა, ახალგაზრდა სტალინმა ლენინზე და ლენინმა უთხრა მას, რომ მას დაეწერა ამაზე რაღაცა ისეთი პროგრამული ტექსტი და სტალინმაც ძალიან ცნობილი ტექსტია 1913 წელს გამოკონდა და ამ ტექსტს ეხლა ეძახიან რატომღაც ავიწყდებათ, რომ ნამდვილი სათაური არის მარქსიზმი და ეროვნული საკითხი. ნამდვილად ესე იციან, მაგრამ ესე არის ცნობილი, მაგრამ ნამდვილი სათაური არის მარქსიზმი და ეროვნული და კოლონიური საკითხი. ანუ მაშინ სტალინი არ უარყოფდა იმას, რომ რუსეთის იმპერიაც კოლონიური სახელმწიფო. მე რა თქმა უნდა 20-იანი წლების ბოლოდან და ნუ 30-იანი წლებიდან, როდესაც საბჭოთა კავშირი ძალიან კონსერვატული ქვეყანა ხდება, ის სრულიად უბრუნდება მეორე მსოფლიო ომის დროს უკვე რაღაც ჩაისტული რუსეთის გეოპოლიტიკურ ინტერესებს, გადააქვს თითქმის უცვლელად და ამიტომ უკვე ლაპარაკიც აღარ შეიძლება იმაზე, რომ რუსეთის იმპერია შეიძლება ყოფილიყო კოლონიური კოლონიური სახელმწიფო, კოლონიური ქვეყანა. დეკოლონიზაცია დასავლურ იმპერიებს რაც შეეხება მოხდა ძირითადად მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, უფრო დიდი ტემპები აკრიფა მან 50-იან 60-იან წლებში, 1962 წელს თავდება ფაქტიურად საფრანგეთის კოლონიური იმპერია ალჟირის დამოუკიდებლობით, მანამდე სხვა ქვეყნებმა მოიპოვეს დამოუკიდებლობა, ნუ ინდოეთმა 1957 წელს, მერე მოხდა ინდოეთის გაყოფა, რა თქმა უნდა, ეკეთალკე პაკისტანი, ეკეთალკე ინდოეთი, მერე 60-იან წლებში კიდევ ბანგლადეში გამოეყო. აფრიკის ქვეყნების დიდი ნაწილი ხდება დამოუკიდებელი 50-იან წლებში და 1960 წელს ხდება ფრანგული დასავლეთის და ცენტრალური აფრიკის ქვეყნების დამოუკიდებლობა. ნუ ერთ-ერთი ბოლო და შეიძლება ბოლო დასავლური ევროპული კოლონიური იმპერია, რომელიც იშლება, არის პორტუგალია. პორტუგალიის ყოფილი კოლონიები, კერძოდ ანგოლა და მოზამბიკი და კაბო-ვერდე ხდება დამოუკიდებელი. სხვათა შორის ამ ქვეყნების დამოუკიდებლობა და მიხაკების რევოლუცია ერთ დროს ხდება. და საბჭოთა კავშირის შემთხვევაში, რუსეთის და საბჭოთა კავშირის შემთხვევაში, თუ კი ჩვენ საბჭოთა კავშირის დაშლას დავაკავებთ დეკოლონიზაციას, ეს მოხდა ბევრად უფრო გვიან, ესე იგი 90-იანი წლების დასაწყისში, მაგრამ მანამდე უნდა განვიხილოთ, იყო თუ არა საბჭოთა კავშირი კოლონიური ქვეყანა, რითი იყო, რითი არ იყო, რითი განსხვავდებოდა და ასე შემდეგ. კოლონიალიზმი და კოლონიური სახელმწიფო, კოლონიური სახელმწიფოს სხვადასხვა ტექნოლოგიებმა, პოლიტიკებმა დიდი როლი ითამაშა კოლექტიური იდენტობების ჩამოყალიბებაში. კოლექტიური იდენტობებში გულისხმობ მე ყველა ტიპის კოლექტიურ, ну, ძირითადად მაინც შუა შემთხვევაში ეთნიკური ჯგუფების, თუ მომავალში ერების ჩამოყალიბებაში. ამაზე გითხარით, დიდი ლიტერატურა არსებობს დასავლურ ქვეყნებში. კოლექტურ იდენტობას რა შეეხება, მე ჩემთვის პირადად ყველაზე საინტერესოა მისი განსაზღვრებისთვის, კოლექტურ იდენტობის განსაზღვრებისთვის განსაზღვრება, რომელიც შემოიღო 50-იანი წლების ბოლოს და 60-იანი წლების დასაწყისში ნორვეგიელმა ანთროპოლოგმა ფრედრიკ ბარტმა. შეიძლება იცით, ამიცი არის თუ არა ქართულად თარგმნილი მისი ძალიან ცნობილი ტექსტი, რომელსაც ჰქვია Ethnic Groups and Boundaries, ეთნიკური ჯგუფები და მათი საზღვრები. და რითი არის საინტერესო ამ ადამიანის თეორია და მიდგომა, რაც შეეხება ეთნიკურ ჯგუფებს.
ის იკვლევს და ძირითადად სამხრეთ აზიაში, აი რეონდელი პაკისტანი და ავღანეთი, აი ამ ტერიტორიაზე ის იკვლევის არეალი იყო მან. და მან ძირითადად პაშტუნებს იკვლევდა და მან მიხვდა ერთ რამეს, რომ ეთნიკურ ჯგუფებს სუბსტანცია არა, ესე იგი ერთი უნიკალური კრიტერიუმი არ არსებობს, რომლითაც შეგვიძლია განსაზღვროთ ეთნიკური ჯგუფი. ესე იგი ისეთი კრიტერიუმები, როგორც არის ენა, ან რელიგია, ან კანტერი, ეს კრიტერიუმები არ არის უნივერსალური. ეთნიკურ ჯგუფს რაც განსაზღვრავს, ეს არის საზღვრები. და ამ საზღვრებს თვითონ ეთნიკური ჯგუფი ადგენს სხვა ეთნიკურ ჯგუფებთან მიმართებაში. ხო? და მთავარი არის ამ შემთხვევაში არა კონტენტი, არა ის შიგნით რაც არის რა, შემცველობა, არამედ საზღვარი. და ეს საზღვარი არის ცვალებადი, ხო? შეიძლება აი უკეთესი მაგალითი როგორ რა შეგვიძლია მოვიტანოთ, თუკი ჩვენ ავიღებთ აი ორ მაგალითს, ხო? ავიღოთ თქვა ბალკანეთის ნახევარკუნძული, ყოფილი იუგოსლავია და ავიღოთ საქართველო, ხო? ენა მაგალითად, ფაქტიურად ერთენაზე ლაპარაკობენ სერბები, ხორვატები, ბოსნიელები, მონტენეგროელები, ხო? ერთენაზე ლაპარაკობენ ფაქტიურად, რა. ძალიან ცივი განსხვავებები, რაც შეიძლება დიალექტად ჩაითვალოს, მაგრამ ლინგვისტიკა კიდე ცალკე მეცნიერებაა, რომელსაც თავისებურებები აქვს, ხო? მაგრამ, ნუ ერთენაზე ლაპარაკობენ, მაგრამ არის ოთხი განსხვავებული ერი. არათუ ეთნოსი, ოთხი განსხვავებული ერი ჩამოყალიბებული: სერბები, ხორვატები, ბოსნიელი მუსულმანები და მონტენეგროელები. ხო, ამ შემთხვევაში ენამ, ერთმა ენამ არის თამაშა შემაკავშირებელი როლი და რელიგია გამოვიდა პირველ ეტაპზე და აგრეთვე მათი ისტორიული წარსული, ის რომ ისინი სხვადასხვა იმპერიებში იყვნენ. ხო და ნუ ეს უბრალოდ მაგალითებია, როგორ ხდება იმპერიული კოლონიური სახელმწიფოს მიერ ეთნიკურ ჯგუფებს შორის საზღვრების დაწესება. ესე იგი ამით ჩვენ ამის კლასიკური მაგალითები გვაქვს ევროპულ კოლონიალიზმში და რამოდენიმე წიგნის სათავეს გეკუთ უბრალოდ როგორ ხდებოდა ეს დასავლური კოლონიური იმპერიების შემთხვევაში. მაგალითად არსებობს ძალიან კარგი წიგნი ბრიტანელი ისტორიკოსის ბერნარდ კონის COHN-ის ბერნარდ კონ colonial forms of knowledge, colonialism and its forms of knowledge ბოდიში. კოლონიალიზმი და მისი ცოდნის ფორმები და მას აქვს აღწერილი რა როლი ითამაშა ბრიტანულმა მეცნიერებამ და კოლონიური სახელმწიფოს სხვადასხვა პრაქტიკამ მოსახლეობის შესწავლის კუთხით ინდოეთში, ну, თანამედროვე ინდოეთის ჩამოყალიბებაში ეთნიკური ჯგუფების, რელიგიური ჯგუფების თემების და ასე შემდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი წიგნია, იმიტომ მართალია ჩვენს რეგიონს არ შეეხება, მაგრამ აი იმის გაგება თუ რა როლს თამაშობს კოლონიალიზმი და მისი ცოდნის ფორმა. ეს ცოდნის ფორმა თან უკავშირდება იმას, რომ მე-19 საუკუნეში ცვლილებები არის თვითონ მეცნიერულ მიდგომაში, ხო? აი პოზიტივისტური პერიოდია, არის წმენა მეცნიერებაში, რომ მეცნიერება ყველაფერს გაიგებს და ესენება შეუძლია ყველაფერი, ყველაფერს ნათელი მორფინოს და აი ესეთ ნაკლებად ეჭვობენ რა, ასე ძალიან პოზიტიური მიდგომაა ეს, რომ შეისწავლიან ერთ ენას, თქვათან ეთნიკურ ჯგუფს, ეგრევე იტყვიან, რომ ეს არის ეს, ესე არის ეს, აქ გადის საზღვარი და ასე შემდეგ, ხო? და ეს აი ყველა ფაქტიურად ყველა კოლონიურ იმპერიაში არის ესეთი პროცესები. და ეს სხვადასხვაგვარ ეს კოლონიური დაპყრობები და კოლონიური იმპერიების შექმნა აგრეთვე ხელს უწყობს ამ მეცნიერებების ძალიან სწრაფ განვითარებას. აი მაგალითად კიდე არსებობს ესეთი წიგნი ეთნოსის გულში, ქართულად ვთარგმნით, ორი ფრანგი ავტორი არის, ჟან-ლუ ამსელი და ელიკიან ბოკოლო. ეს ელიკიან ბოკოლო არის თვითონ კონგოელი და მათ გამოაქვეყნეს წიგნი, სადაც აფრიკაში ეთნოსის ისტორიას სწავლობენ და ფაქტიურად ძალიან ბევრ დასავლეთ აფრიკაში, ცენტრალურ აფრიკაში და ასე შემდეგ ეთნოსი, რომელიც დღეს ყველას მიაჩნია, რომ ერთ-ერთი მთავარი თუ გინდა ჩვენ გავიგოთ აფრიკა, აფრიკის პოლიტიკა თუ ასე შემდეგ, ესე იგი ეთნოსი უნდა გავიგოთ პირველ რიგში, ხო?
უმრავლეს შემთხვევაში ეს ეთნოსი არის კოლონიზატორის მიერ დიზაინდ, როგორ ვთქვა, ხო? ანუ აფრიკელები თვითონ თვით იდენტიფიკაციას არ ახდენდნენ კოლონიზაციამდე ეთნოსებად. თუკი შენ შეხვდებოდი სადაც მე-17 საუკუნეში აფრიკის სხვადასხვა ადგილზე რომელიღაც ადამიანს, მას შეეკითხებოდი მის იდენტიფიკაციაზე, ის არ გეტყოდა ამ ეთნოსის წარმომადგენელი, ის გეტყოდა ამ მის რელიგიას, ამ მის რაღაც ადგილობრივ სოლიდარობის ну, ან რომელიმე ტომის წევრობას გეტყოდა, ან რომელიმე სოფელთან გეოგრაფიულ ლოკაციასთან მის ასოციაციას, მაგრამ როგორც ეთნოსის წარმომადგენელს ის არ წარმოგდებოდა. Ну, ეს არის კოლონიზატორის დამსახურება, ამიტომ კოლონიზატორის აზროვნება, მე-19 საუკუნის აზროვნება, ну, ევროპაში ნაციონალიზმის ეპოქაა, ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში იღვიძებენ ეს ეთნოსები და ეთნოსებზე არის დაყრდნობილი ყველა ეს ეროვნული მოძრაობა და ოდესაც დეკოლონიზაცია დაიწყება, ესენი მოვლენ სწორედ ხელისუფლებაში და იგივე შეინიშნება რა თქმა უნდა ჩვენს შემთხვევაში. ეხლა საბჭოთა კავშირზეც ვიტყვი რამოდენიმე სიტყვას. ჩვენ ოდესაც 2006 წელს გაიხსნა საქართველოში ოკუპაციის მუზეუმი, არ ვიცი გახსოვთ თუ არა, პუტინმა მისცა ინტერვიუ და პუტინმა თქვა, რომ რა ოკუპაციის მუზეუმს ხმიან ქართველებიო, აი ქართველები იყვნენო საერთო საქართველოს სათავეშიო, სტალინი, ბერია და შემდეგ და ვინ იყო ოკუპირებული საინტერესოა ის და ირონიულად თქვა. და რუსეთიც რა თქმა უნდა უარყოფს იმას დღევანდელი რუსეთი, რომ საქართველოს რამენ კოლონიური კონდა, ისინი თვითონ აღნიშნავენ საკუთარი ქვეყნის დამოუკიდებლობას 12 ივნის საბჭოთა კავშირისგან დამოუკიდებლობას აღნიშნავს რუსეთი. რუსეთის ეროვნულ დღესასწაული არის 12 ივნისი, რომელიც ეხლა ნუ დაუმატეს მას რა ეროვნული თანხმობის დღე დაარქვეს თუ რაღაცა. საბჭოთა კავშირი, როდესაც მეკითხართ სტალინის ტექსტია ეროვნულ საკითხზე, რომელიც საპროგრამო ტექსტი გახდა მერე საბჭოთა კავშირის ეროვნული პოლიტიკის დასაწყისში საბჭოთა კავშირი იყო ძალიან დადებითად განწყობილი სხვადასხვა ჩაგრული რუსეთის იმპერიის როგორც ხალხების ციხეში გამოწეული ხალხების მიმართ. კერძოდ ისინი ხელს უწყობდნენ რაღაც ემანსიპაციას ჩრდილოეთ კავკასიაში, აქ შუა აზიაში, ისინი ამბობდნენ რომ და გარკვეულ დათმობებზე მიდიოდნენ მაგალითად ჩრდილოეთ კავკასიაში, კერძო დაღესტანში, სადღაც 20-იანი წლების ბოლომდე სამართალის ერთ-ერთ წყარო თითქმებოდა შარიათი კომუნისტების დროს. და ნუ ეს ყველას გეკნებათ წაკითხული ან გაგონილის პერიოდი, კორენიზაციის პერიოდი, რომელიც საერთოდ კავშირის პირველი 10 წლეული ხასიათდება, როდესაც კომუნისტები ცდილობენ და ფიქრობენ, რომ აუცილებელი ადგილობრივი კადრების მაქსიმალურად ჩართვა საბჭოთა სახელმწიფოს მშენებლობაში, კომუნისტური პარტიის რიგებში, ადგილობრივი კულტურების წახალისება, იმიტომ რომ ეს მარქსიზმი და ლენინიზმი ადამიანებში უფრო ადვილად შევა ადგილობრივი კულტურებიც, ვიდრე რაღაცა ზემოდან რუსულად თუ სხვა ენებზე. ამიტომ ისინი თავიდან რაღაცა ეგეთი affirmative action empire, ეგეთი სიცოცხლე გამოთქმაც წიგნიც არსებობს, უბრალოდ ეხლა ამ წუთში ავტორს ვერ ვიხსენებ, ამ პირველი წლების, ესე იგი სადღაც 1921 წლიდან 30-იან წლებამდე საბჭოთა კავშირის დამოკიდებულება ამ ყოფილი ჩაგრული ერების მიმართ და მიდის მათი აქტიურად პრომოუტირება, რა ვთქვათ, თანამედროვე ქართული. ხდება აგრეთვე კატეგორიების უნიფორმიზაცია, როდესაც საბჭოთა კავშირი აწყობს მოსახლეობის აღწერას, რაც ეწინააღმდეგება კოლონიური სახელმწიფოს პრაქტიკას. აი მაგალითად, საფრანგეთი, როდესაც კოლონიური, როდესაც მოსახლეობის აღწერას აკეთებდა, ის კატეგორიები, რომელსაც ისინი მეტროპოლიაში ხმარობდნენ, არ ეხმარებოდა კოლონიებში. სხვა კატეგორიებს ხმარობდნენ მოსახლეობის აღწერას. მაგალითად, რელიგიური ფაქტორი, რელიგიური იდენტობა საფრანგეთის მოსახლეობის აღწერებში არ არსებობს 1878 წლიდან. მაშინ როცა აფრიკაში, ჩრდილოეთ აფრიკაში, ან ინდოჩინეთში რელიგიური კრიტერიუმი არის მოსახლეობის აღწერაში.
ცარისტული რუსეთის, აგრეთვე იგივე ბრიტანეთის შემთხვევაში, ინდოეთში და აფრიკის ქვეყნებში და ასე. როდესაც რუსეთი ცარისტული რუსეთი აკეთებს მოსახლეობის აღწერას, სოციალურ და ეკონომიკურ რიტყვა გლეხს კრისტინინ არ იყენებს შუა აზიის მოსახლეობას. რუსეთზე ვრცელდება და ევროპულ რუსეთზე და შეიძლება ამიერკავკასიაზე. შუა აზიაში ეს ტერმინი არ ვრცელდება. და საბჭოთა კავშირი აკეთებს უნიფორმიზაციას და ყველა კლასიფიკაციის ყველა ელემენტი არის ყველგან ერთნაირი. გლეხი რა არსებობს რა თქმა უნდა, არსებობს კალხოზნიკი და კალხოზნიკი უზბეკეთშიც კალხოზნიკია და მოლდავეთშიც და უკრაინაშიც მათთვის და რუსეთშიც.